თბილისის დინამოს და საბჭოთა კავშირის ნაკრების ექსფორვარდის რამაზ შენგელიას სამოქალაქო პანაშვიდის სპორტის სასახლეში 12 საათიდან მიმდინარეობდა სამძიმრის გამოსახატად. სპორტის სასახლეში ვეტერანი ფეხბურთელები, პოლიტიკოსები და რიგითი მოქალაქეები შეიკრიბნენ. ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელის ოჯახს სამძიმარი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმაც გამოუცხადა. ივანიშვილი სამოქალაქო პანაშვიდზე მაია ფანჯიკიძესთან და კახი კალაძესთან ერთად მივიდა. რამაზ შენგელია 21 ივნის 55 წლის ასაკში გულის შეტევით გარდაიცვალა. გასული საუკუნის 70-80-იან წლებში თბილისის დინამოს მიერ მოპოვებულ წარმატებებში რამაზ შენგელიამ დიდი წვლილი შეიტანა. იგი ორჯერ საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად აღიარეს. შენგელია დღემდე ფეხბურთის ფედერაციის საპატიო ვიცე-პრეზიდენტი იყო. ქართველი ფეხბურთელი საბურთალოს პანთეონში დაკრძალეს. წლების თაობას ვინც უყურებს და მის შემოქმედებას, სიმართლე უნდა ვთქვა, რომ ის გოლებზე აგვიზარდეთ, უყურებდით მან და არა მარტო ქართული ფეხბურთის, არამედ ამ ქვეყნისთვის ძალიან დიდი დანაკლისი არის და დანაკარგი არის. ის იყო ბრწყინვალე ადამიანი, ძალიან ძლიერი სპორტსმენი. ძალიან განვიცდი და ძალიან მძიმე თავარისი, როგორც მთელი საქართველოს და მთელ საქართველოს ინტერესს. მოთანაგრძნო, რომ ესეთი კარგი ფეხბურთელი დაგვარგეთ შემდეგ.